როგორც იქნა მივაღწიეთ თავარ ნიშნულამდე წარომდე, რომელიც აღნიშნავს რომ აქედანვე არის ასაცრული ბილიკი პირველ კარემდე, სადაც ალბათ დავისვენებ და შემდეგ შეიძლება მეორე კარეზე გადავიდეთ. აქედან მოყოლებული ყველგან ვაიმე რა მაგარია ზახილი მოგიწევს, იმიტომ რომ სულ უფრო და უფრო მაგარია რა. მე ეს აღარ მოგეჩვენებს რა. Ama vaxtiyesta gamaçta gidet. Tobas patara natili.